შენ როგორც კონკურენტად არ ავზიგებ. წინაზე თუ გამიჭირა, ეხლაც გამოსწარ, აი. ბაღალში მე მგონი გავდივარ. მოდი სულავა! კაი, კაროჩე რა, აქ ეხა თემა რა იცი? შენ ხო ამბობ რომ ჩქარი ვარო. ეს ამბობს რომ ჩქარი ვარო და ეგ გადავწყვიტოთ უნდა დღეს საღამოს ჩვენ ხო? ბოლო-ბოლო გადაწყვეტს რა. ხო. და რეალური წაგება გვექნება, მოგება გვექნება, დავდებთ ვიდეოს რა. ამას რეკაროები უდევს და რაღაცები მოხსნილი გაქვს, ხო? რეკაროები და ის რავი ამ ზაშტიკები რაც ხო შენ თავს მიწავარ მართლა არ მაქვს. მე სულაწყობილი მანქანა ბიჭო მე არ მაქვს. ყველანაირი ზაშტიკი მიყენია. ორი რეკარო. მერე ჩაიგდე ერთი ზაპასკა არა მაქვს ძმაო და რა ვქნა. მოხსნი ჩაგიდებ კაცო. არა არის ზაპასკა. რა გავა განა რა წონა ის ზაშტიკი 5 კილო? 10 კილო? ბიჭო არ მაქვს და რა დავაყენო? თუ გაქვს მომე შევიყვან დავაყენებ. დინამიკები ჩაალაგე. იყავი, ჩემთან რო იყავი, აწიე და ყველაფერი დააყენე. გააქვს მაგას. ეხა აღარ აქვს. რამე ჩაუდოთ, რა წონის ჩაუდოთ, რომ გავასტაბილუროთ რა, რომ რაღაცა კითხვის ნიშნები არ დარჩეს. იცი? თვითონ სამჯერ დამირეკა, როგორი მანქანით მოდიხარ? ხო. მე გითხრათ შენ ძმობას მიწავარ და ეგენი არ მაქვს. ფიზიკურად არ მაქვს რომ დამეყენებინა და რაც ის არის, აი ეგერ არის რეკაროები ჩავდე, არაფერი სხვა რამეებისთვის ხელი არ მომიდე, აგერ ჩახედე. კაი, რამე ზაპასკა ჩავაგდოთ და ეგაა შენი. რა, რავი, არა, გაქვს. ეგ წონა არა ძმა, სულ არის აა მაქსიმუმ 10 კილო. კაი, ერთი ცალი ცარიელი საბურავი რა. შეჭემა შენ შენ რა ვქნა ეხა იმა თუ შენ და მეტარი მოგიდა, ვეათში კატავი ძმა. ბუბუ ჩავჭი და რომნია რა. მე? მე ზაშიტნიკის წონა ვარ მაგის დავატირე ბიჭო. კაი ბიჭო, მარტივია ხო რა? შენი ფაზა რომ დავაჭირე, ყველაფერი გაგასწარე. ბიჭო ხო, გამასწარე იმის გამო, მე შენი მე შენ როგორც კონკურენტად არ აღიქვამ. არა. ვაი, ეხა გამოცდილება ვარ. შენ თუ გაქვს პრეტენზია, ჩემთან. მე ვიმოკლებ. შენ თუ 110 და რატო არ შეგიძლია? მომისმინე ერთ წამით. წინაზე თუ დამიჭირა ეხლაც გამასწარე. კაი, მე ესე რო გავაკეთოთ, გიო. ერთ წამით. ხო. ჩემსას ვიტყვი და მერე თქვენ გადაწყვიტეთ. მიდი. მე ამას გავასწარე. კი ბატონო. თან კარგად გავასწარე. კი ბატონო. მაგრამ ხოძი არ იყო იძახის. ბიჭო, თვითონ აგერ ბიჭები იდგნენ, მთელი დღე ტვინი წაიღო. მთელი დღე ტვინი წაიღო. უდა დავდგეთ, უდა დავდგეთ, უდა დავდგეთ, აი ტვინი წაიღო. ხო. მთელი დღე მაგას ტვინს ბურღავდა. გამოვედი, თან უთხარი რომ ვიდეოს დაგიდებ. გამოვედი, გავასწარე და ვიდეო არც დამიდგა. კაი, ეხლა გაგვასწრებთ, გაგვასწრებს, ჩაუვლით, ჩამოგვივლის, ვიდეო მაინც დაიდება რა, ანუ ყველა პონტში დაიდება. მე ერთი რაღაცა მაინტერესებს, უყურე, შენი ფაზა როგორც გავიგე არის 80. 80 არ არის. 70. კაი, ერთხელ ორჯერ რო 70-დან დავაჭიროთ შენი ფაზიდან. ვნახოთ მანქანები როგორ დადის. შეიძლება 70-ს არ მაწყობს და საბურავი არ ეჭირებოდეს. კი ბატონო, მე გავტესტ. ჩავაგდებ, მესამეში თუ ჩავაგდებ არის 100 110. შენ რა აბაროტი გაწყობს მესამედან? 5000. რა სიჩქარე? ეგ არის სადღაც 110. 110 გაწყობს? 110 გაწყობს? 110 ძალიან დაბალია. ო, ეხა ვერ ემთხვევით ვერანაირ. 4.5-ზე მიჭირავს ტახომეტრი და 4-ზე და 4.5-ზე და 4.5-დან რა. მეორეთი რამდენს მიდიხარ? ბიჭო, მეორე არ გამიწურია, არ ვიცი. მაგრამ მესამე ზუსტად ემთხვევა მექანიკას აქვს ძალიან გრძელი გადაცემა. ეგ კოლობს აქვს თორე ხიდები ეხა შენ ხიდით შეცვლილი გაქვს ხო? მე ხიდით შეცვლილი მაქვს. მე ხიდის დამოკლებული მაქვს და მაგიტომ მაქვს ძალიან დამოკლებული. ხო. მაგიტომ მექანიკა და ესე მჯერ ვერ დაემთხვევა. კაი, ერთი კითხვა მაქვს. 110 ხო შენი კაი იდეალური ფაზა. აი 120-ზე ვერ გააჩერებ? ვერა. კაი, შენ სხვა დაბალი ფაზა რა გაწყობს? რომ ჩავალ არ გააჩერებს, მაგათ კიდე. არა, მესმის, მეც არ გავაჩერებდი ძმა, ეხა შენ რო ჩემთან პრეტენზია ქონდეს, მეც არ გავაჩერებ, იმიტომ რომ მე ამ ფაზიდან ვაჭერ ძმა და ეხა რავი რა. შენ მოდიხარ და როგორც მე მინდა ისე. ბიჭო გითხრა კაცმა 70 მაწყობს და მესამე 70 ვერ მოვეჭიდებ ფასვაზე აზრი არ აქვს და დავიტყვეთ. კაი, მეორე და რომელი ფაზაა? კაი, 70, ხო? შენ 70 არ გაწყობს? არა, ძალიან დაბალი. 80? 80 კი. რავი, შენი აწი 80-ზე. 90 და შენ 73-დან დააჭირეთ არც იქ არც აქ. 74. კაი, ის 10 მართლა რა წყვიტავს, რაღაცა დავამთხვიოთ რა. მესმის, ყველაფერი მესმის. რო იძახე ჩქარი მყავს, მოდივარ. გაგასწარე ბიჭო, არ მყავს ჩქარი. გავაკეთე მერე და მოვედი. ეს ამბობს რომ გაფუჭებული მყავდაო, შენ რო გამო გაფუჭებული მყავს, მე პროგრამა არ გამისწორებია. მაშინ არ დამიდგე თუ გაფუჭებულ რაღაცზე. კიდე მაინც გაგასწრებ. ხო. რაღაცზე დაუჭერე ამის ფაზიდან დავჭერ თავის ფაზა. რა გინდა? ხო და დავაჭიროთ. აჭერ ამის ფაზიდან თუ არ აჭერ, თუ ტყუილად. ბიჭო, ორივე დავაჭიროთ. შენი ფაზა არ შენი ფაზა არ მაინტერესებს. აი წავალ, ეხლა გავსინჯავ კრუგზე ვარ ტყავ. 110 თუ მაწყობს, მოვალ დავაჭიროთ. ეხლა უნდა გავტესტოთ მანქანა, ფაზები. ხო, იმის ფაზები გვაწყობს თუ არა, იმიტომ რომ იმას მოკლე ხიდი უყენია შედარებით და სხვა ფაზები აწყობს ჩემთან შედარებით. მეორედან 70-დან როგორ წავალთ? რავი, არც თუ ისე კარგად წავიდა, შედარებით მაღალი ბევრად კაი იქნებოდა. აგვაწყობს 110. 110 იმენა არ გვაწყობს. 110 ძალიან ცუდია. ჩვენი არის იმენა 130-ზე რო იყოს. ვნახოთ აბა მეორე სიჩქარით როგორ იზავს 110-ს. წესით რაღაცას ვიზავთ, ეგრევე გადართვა მიწევს. იცი ზუსტად რა ფაზებში დადის ეს მანქანა, იმიტომ რომ ნასიარულებია ამ მანქანით ძალიან ბევრჯერ. ან რაღაცას დავამტხვევ და გადავრთავ რა, სულ ისე არ დავრჩებით. წავედით ბესიკ, რა ხდება და ვეათების ჯახია. გიო სულავა, ჩვენი ძმა და მეგობარი, ასევე მეორე გიო, გერმანელა აჭერენ ვეათებით და ვნახოთ ეხლა ვინაა ყველაზე ჩქარი ვეათი რა. 70-დან აჭერენ რა. წამხდნენ ბიჭები 70-დან. I'm like, if you broke, just say that. Ain't no need to hate. You should know that I don't play that. No, we can't debate. I'm like, if you lame, just say that. Nah, I can't relate, but you should know that we don't play that. So no, I can't debate. I'm like, if you broke, just say that. Ain't no need to hate. You should know that I don't play that. Nah, we can't debate. I'm like, if you lame, just say that. Nah, I can't relate, but you should know that we don't play that. დაკარგა სულავმა მე მგონი, ხო? ხო, დაკარგა მე მგონი. ვაგა, ო ბიჭო, ემის კნოპკას არ დამიჭერია, ისევე გაზავებოდით. მართლა? ხო, შენ რა გითხარი ჩემ. უეჭველი? ხო. ერთი დავაჭიროთ. მანქანებია გაუშვი. ეს რა მოვივიდა პუპუ, იმენა დასაცინი გავხდი კერძობას ვიცავ. ემის ღილაკი როგორ დამავიწყდა? ეხა მაგარი ზაეზდი იყო. ძმა. დავაი ერთი კიდე. მაღალში მე მგონი გავდივარ 27. მოდი სულავა! რატო გააჩერე ძმა? ამათ გაუჩერე, რას აკეთებენ? მოდი, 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 მოდი. არა, ამის არა. არა, შენი არა. არ გაგვიარო კაცურად რა. ვიდეოს დაუდგები უკან. რა ჭირდა ემი არ ქონდა? რავი ხო, ღილაკი არ მქონდაო ჩართული და რავი ერთი კნოპკა აქვს. მაგით კარპის. ერთი ღერი მომაწე. ემი არ ქონდა ჩართული ძმა. ერთი ცალი კნოპკა, რითიც გარბის და ისიც არ იყო ჩართული. წამო, დაჯექი მანქანაში, წამო, მე ის არ დაგეტა. წავედით. აუ პირველი ორის და ეს სულავ ისეთი გაგვიარა მეთქი რა გვინდოდა ბანძე ძმა თქო და ემის ღილაკი დაავიწყდა. სადაა დამანახე ეგ ემის ღილაკი აი ეს დაავიწყდა ამის ჩართვა ბიჭო. 400 ცხენი თუ დავუჭირე. ეს რო ჩართო მერე დაამუღამეთ ხო თქვენც მაღალში გადიოდა ეს ძმა. თავიდან პირველი ზაეზდი ვაფშე ვერ გაექცა და მერე მეორე ზაეზდზე ის გაექცა ცოტათი ერთი ნახევარი კორპუსით და იმენა მაღალში დაიჭირა ამან. On your grind. Them boys too internet. Talk too tough, ain't been a threat. Good kush pack cigarette. Can't see me, my silhouette. You weak, you jive as hell. Phone too dry, no clientele. I thrive, I'm live and well. Sold out show, I'm live as well. Smoked out, been high as hell. Can't find me, just find the smell. Invest, I buy to sell. Claim they rich, bet time will tell. If you just say. წავიდა გერმანელი. გაჩერდა მანქანა, კაჩოკებს უკეთებს რა. რატო? არ ვიცი, ვის მიწა. კაი, გააზრიან. ერთი, ორი, სამი. მოდი მაღალი, მოდით მაღალი. აუ, გამაზარო! I need y'all applause. Good God, y'all lame as hell. Better stick to your lane as well. Look like you made it fail. Nothing, no shade. Yesterday, and I think I'm through with the vibe. So better go put your breath away. If you want, just say that. Ain't no need to hate. You should know that I don't play that. No, we can't debate. I'm like, if you lame, just say that. I can't relate, but you should know that we don't play that. So no, I can't debate. I'm like, if you რომნია, რომნი ნელა? 300 რამდენით მივდიოდით? ო, მაგარი კაი ზაეზდი, ეს იყო რომნის ზაეზდი ახლა რა. საღოლო. ერთი, ორი, სამი. Good kush pack cigarette. Can't see me, my silhouette. You weak, you jive as hell. Fall too dry, no clientele. I thrive, I'm live and well. Sold out show, I'm live as well. Smoked out, been high as hell. Can't find me, just find the smell. იმენა კადრი ამოტრიალდა და მაღალში რომნად ნელა, ნელა. Ain't no need to hate. You should know that I don't play. კაი, კაი, გავუშვი ტორმოზს. ო მაღალში რა ხდება ვერ ვხვდები ძმა ხან ის გადის ხან შენ იმენა ჭიდაობთ. სიჩქარების შეცვლების მიხედვით ხართ რა. შენ შეცვლი ის გადის, ის შეცვლი შენ გადიხარ. ხო. რა ვიცი, ჩავიარეთ ქორივით მეათებმა V20 იყო ოღონდ. M5 ვაფშე მეთქი. M5 ხმა არ ქონდა ხო? თქვენ გიყურებდით მარტო და M5 საიდან გამოვიდა? ბიჭო, ბოლო ორი დაჭერა. მოდი გადმოგიო რა. მოდი, მოდი ძმა. დაბული ვარ, ისე ვარ ვერ გადმოვდი. აგერ იტყვიან ერთის მძღოლიც აგერა, მეორეც აგერაა რა. მე რა ვიცი, ნასიამოვნები დავრჩი ძმაო V20-ით. პატარა ცუგო ნახე. ხო. ვი გაიმარჯვა მეგობრობა? მეგობრობამ ძმაო, რა ვიცი რა, მე რასაც ხო, რასაც უყურებ 300 პლუს წავიდა ორივე მანქანა. თუ გინდა ერთი ზაეზდი კიდე გავიმეოროთ რა. მესამე რა. ბენზინი აღარ. ბოლო ორ ზაეზდზე მე ვიცვლი რა, 1 2 3 და ვიწყებთ ხო ასე პირველ ზაეზდზე გიო ცოტა უკან იყო ნახევარი კორპუსით და მეორეზე როგორც კი გიომ ითხრა მზად ვარო, ეგრევე დავიქნიე ჩქარ-ჩქარა და საკაიფოდ დააჭირე 300 პლუს წავიდნენ და ეს შეცვლის, ეს გადის, ეს შეცვლის, ეს გადის და ანუ ესე ჭიდაობენ რა ნახევარ კორპუსს ერთმანეთში რა, ანუ შემდეგი რო უნდა შეცვალოს, მანდ ვეღარ მივიდე. ხო, ანუ იქ არის მეექვსე ხო უკვე? ხო რა, სადაც იმენა 330 უნდა გადაკეტონ იქ, კაროჩე ვეღარ მივდივარ, გზა რაღაც არაა რა და თუ გინდა ვცადოთ ერთი ზაეზდი კიდე რა. თქვენ რა ფერი ის მანქანებსაც დაუჭიროთ რა, გველოდებიან იქ არიან. წამო ეხლა იმათაც დაუჭიროთ. ამას თან ძმა 6 და 3 არის, რომელზეც აყენია კოლექტორები, რავი, როგორც პატრონმა გვითხრა და რავი, გაკეთებულია რა, ანუ ატმოსფერული გაკეთებული C კლასია 6 და 3. აუ, ნახოთ რას ვიზავთ რა. კაი. დიდი ცოტა. 1 2 3. წავიდა მაღალი V10. მაგრამ მოდის მერსედესიც. მაგრამ მაღალში გადიხარ რა. გაგვაჩერა ისე, კაი, გაგვაჩერა აზრი არა. მოდი. ერთი, ორი, სამი. გაწიე, გაწიე იქეთ მოვიდა ახლო პატოკში მოდის, გაუწიე მანქანა. პატოკში მოდის, გაუწიე მანქანა. ეგა. ამაზე? კაი, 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 კაი. აბა სერიასაც ვუთხარი ბარემ. ა? სერიას ვუთხარი ბარემ. რა სერია ემია, მე ყატავებ ის ძმა. მე დავიღალე. რო აღარ ყველაფერი დამიჯდა ძმა, ბოლოს რავი რა ცით ვიღებდი ჩემ. ყველაფერი დაჯდა. It was always me versus me. It was never me versus you. Misunderstood. Get up, had to beat those eyes. Got up and I beat those eyes. It's understood. It was always me versus me. It was never me versus რავი, ესე სპონტანურად მოვიფიქრეთ, ჩამოვედით, ვიგაზავეთ ვეათებით, მერსედესიც იყო. ძალიან ბევრი კადრები გადავიღეთ, ძალიან ბევრ კადრებსაც ჩავსვამთ, ნახავთ ყველაფერს მეგობრებო და არ გეგონოთ რაღაცა დაგეგმილი დღე იყო და დაგეგმილი ვიდეო იყო, ვლოგის ტიპის ვიდეო იქნება. ძალიან ბევრი არც გრაფიკა იქნება, არც ისეთი განსაკუთრებული მონტაჟი იქნება. მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ თქვენი გულები გაგვეხარებინა, რადგან ვიცი ჩვენს მაყურებელს და ზოგადად სრულიად საქართველოს ვეათები აკლია, ატმოსფერულები აკლია და ჩვენც რატომღაც გვაკლდა გამოვედით, შევივსეთ ჩვენი დანაკლისები, თქვენ დანაკლისებსაც შევავსებთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო მეგობრებო, დააკომენტარეთ, დაალაიქეთ, გადააზიარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რაც მთავარია, ვისაც გამოწერილი გაქვთ კიდე გენაცვალეთ, დაელოდეთ მომდევნო ვიდეოს, მე კიდე გემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე.